شوني مشي دلوقتي سبيرون هتلوشي كامل خلافت إذا تاك تخبس روغوري بتاريس بتنسي بشوريس ورتير توبي سهنبي إذا تبي روغوري بتاريس مغالتت لينغوا برانكا كويني بيجينيبي جيرجي ده دام زرلو بام ده بريوتشي سخدا سوائن وان طومب شوريس كونتاكت بيس ساشوالي بيت دا مات كامو شداري بيتو برو موبيلوري და ინტელექტუალურად აქტიური მამაკაცები აი ამ ტომების წარმომადგენლები ითვისებდნენ უცხოენებს და ასრულებდნენ ხოლმე თარჯიმის ფუნქციებს. ბუნებრივია, რომ ზეპირ პრაქტიკულ ურთიერთობებში უცხოენა სრულყოფილად ვერ აითვისებოდა. ბევრი რამ მასში სტიქიურად მარტივდებოდა. სხვადასხვა ენების ელემენტები ერთმანეთს ერწყმებოდნენ, ირეოდნენ ერთმანეთში. ახალ ჰიბრიდულ ფორმებს იყენებდნენ სხვა მეზობლებთან ურთიერთობებშიც. ამასობაში კი გარკვეულწილად ეს ფორმები იცვლებოდნენ აღნიშნული ენების გავლენით და ამავე დროს ცვლიდნენ თვით ამ ენებსაც. ასე დაამგვარად იქმნებოდა ეთნოსებს შორის ურთიერთობის განსაკუთრებული ენები. თავიანთი წარმოშობით ჰიბრიდული, შეზღუდული თავის ფუნქციებში, არა უცხო თავის რეგიონში, მაგრამ არც უმთლად მშობლიური. ვინაიდან მათი შესწავლა ხდებოდა არა მშობლებთან, არა დედასთან, არამედ ისეთ ადგილებში, როგორებიც იყო პორტები და ბაზრობები. განასხვავებენ ასეთი შუამავალი ენების რამოდენიმე სახეობას, როგორებიც არის ძირითადი მათ შორის ლინგვა ფრანკა, კოინე, პიჯინი. თუმცა ამ ენებებს შორის არის განსხვავება, ვინაიდან ისინი დაკავშირებულნი არიან შუამავალი ენების შესწავლის განსხვავებულ ასპექტებთან. ენები, რომელთაც უწოდებენ ლინგვა ფრანკას, ტერმინი მოდის იტალიურიდან, ესენია ძირითადად სავაჭრო ენები, რომლებიც მოიხმარება განსხვავებული მათ შორის გენეტიკურად შორეულ ენათა მატარებლების მიერ. თავდაპირველად სახელი ლინგვა ფრანკა ეწოდებოდა კონკრეტულ ჰიბრიდულ ენას, რომელიც ჩამოყალიბებული იქნა შუა საუკუნეებში აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში ფრანგული და იტალიური ლექსიკის საფუძველზე და გამოიყენებოდა არაბი და თურქი ვაჭრებისა და ევროპელთა ურთიერთობებში. ჯვაროსნული ომების პერიოდში ლინგვა ფრანკას როლი გაიზარდა. იგი გამდიდრდა ესპანური, ბერძნული, არაბული, თურქული ლექსიკით და გამოიყენებოდა სადღაც მე-19 საუკუნემდე. თანამედროვე სოციოლინგვისტიკაში ტერმინით ლინგვა ფრანკა აღნიშნავენ ნებისმიერ ზეპირ ენას, შუამავალს, ეთნოსებს შორის ურთიერთობებში. ლინგვა ფრანკა შეიძლება უკავშირდებოდეს მოცემული რეგიონის ერთ-ერთი ხალხის ენას. თუმცა მისი მომხმარებელი ხალხის უმრავლესობა მას აღიქვამს როგორც ნეიტრალურს, როგორც არავის ენას. მაგალითად, დასავლეთ აფრიკაში ჰაუსისა და ბამანის ენები, სუაჰილის გამარტივებული ვარიანტები აღმოსავლეთ და ცენტრალურ აფრიკაში. ეხლა რაც შეეხება ცნება კოინეს. ცნება კოინეს, რომელიც ბერძნულიდან მოდის და ნიშნავს საყოველთაო მოხმარებისას, ჩვეულებრივ უკავშირებენ მონათესავე ეთნოსების, ტომებს შორისი და ზედიალექტური ურთიერთობების ენებს. ლინგვა ფრანკასაგან განსხვავებით, კოინე უფრო ფართოა თავისი სოციალური ფუნქციებისა და ეთნოდიალექტური ბაზის მიხედვით. ლინგვა ფრანკა შეიძლება გადაიქცეს კოინედ თავისი მოცულობისა და კომუნიკაციის სფეროს გაფართოვების შემთხვევაში. თავის მხრივ, კოინე ხშირად გამოიყენება როგორც ურთიერთობების ზედიალექტური ურთიერთობის ფორმა, რომელიც წინ უსწრებს სალიტერატურო ენის ჩამოყალიბებას. მაგალითად, დასავლეთ აფრიკის ერთ-ერთი ლინგვა ფრანკა, ბამანა, კოინედ განვითარდა მალის მრავალენოვან რესპუბლიკაში. მისთვის აქ შემუშავდა დამწერლობა, რომელიც გამოიყენება დაწყებით სკოლაში და აღიარებულია სახელმწიფოს ოფიციალურ ენად ფრანგული ენის პარალელურად. ახლა რაც შეეხება პიჯინებს. პიჯინები, რომელიც დამახინჯებული ინგლისური ბიზნესიდან მოდის, გავრცელებულია სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში, ოკეანიაში, აფრიკაში, კარიბის ზღვის ბასენში. ესენია ვაჭრობისა და სხვა საქმიანი კონტაქტების ზეპირი ენები.
წარმოშობილი რომელიმე ევროპული ენის, მაგალითად ინგლისურის, ჰოლანდიურის, ესპანურის, პორტუგალიურის ან ფრანგულის და ადგილობრივი ენის აღრევის შედეგად. დღეისათვის ცნობილია 50-ზე მეტი პიჯინი. თავისი ფუნქციით ეს არის lingua franca. ესე იგი, პიჯინები გამოიყენება არა მარტო ევროპელებისა და ადგილობრივი მოსახლეობის კონტაქტებში, არამედ და უპირველეს ყოვლისა ადგილობრივი მოსახლეობის სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენელთა ურთიერთობების დროს. პიჯინების ჩამოყალიბების პროცესი განსხვავდება ჩვეულებრივი ენობრივი აღრევისაგან, როგორც თავისი ინტენსიურობით, ასევე სხვადასხვა ენებიდან აღებული ინგრედიენტების დონეობრივი გადანაწილებით. გარკვეულ ანალოგს იმ პროცესებისა, რომელთაც მივყევართ ჩვენ პიჯინების ჩამოყალიბებამდე, წარმოადგენს ისეთი ინტერფერენციული ფაქტები, როგორებიც არის მაგალითად აი ქართულში შეგხვდებათ ამ ბოლო დროს დავასეილე, დავპოსტე და ასე შემდეგ. ახლა პიჯინების კრეოლიზაცია და კრეოლი ენები. პიჯინებისაგან ზოგიერთი ახერხებს თავისი კომუნიკაციური ფუნქციების გაფართოვებას. თუ კი თავდაპირველად ისინი წარმოადგენენ ევროპელებისა და ადგილობრივი მოსახლეობის ურთიერთობის ენებს, უფრო მოგვიანებით მათ გამოყენებას იწყებენ ადგილობრივი ეთნოსები ერთმანეთს შორის ურთიერთობებისთვის. უფრო მოგვიანებით კიდევ შესაძლებელია ასეთი დამხმარე შუამავალი ენის განვითარება და გარდაქმნა ერთი ან რამოდენიმე ეთნოსის ან ახალი ეთნიკური გაერთიანების ძირითად ენად. ამასთანავე რთულდება მისი სტრუქტურა, ფართოვდება ლექსიკა, ანუ პიჯინი გადაიქცევა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ნორმალურ ენად. პიჯინს, რომელიც არის გადაქცეული რომელიმე გარკვეული ეთნოსის მშობლიურ ენად, უწოდებენ უკვე კრეოლ ენას. იმ კრეოლი ენების მაგალითებს, რომლებიც გახდნენ ოფიციალური ენები ან ეთნიკურად მნიშვნელოვნები, წარმოადგენს მაგალითად პაპუას სახელმწიფოს ინგლისური ენის ბაზაზე წარმოქმნილი ენები, სიერა-ლეონესა და სურინამის რესპუბლიკის ენები. ფრანგული ენის ბაზაზე წარმოქმნილი ენებია ჰაიტიზე და მარტინიკში. პორტუგალიური ენის ბაზაზე არის მწვანე კონცხის კუნძულებზე და კიურასაოზე. ესპანურის ბაზაზე არის ფილიპინებზე. პიჯინების საოცარ ნიშანთვისებას წარმოადგენს მათი ძლიერი სტრუქტურული მსგავსება. მოდიან რა სხვადასხვა ევროპული და არაევროპული ენებიდან, ესე იგი წარმოიშვებიან რა ამ ენებიდან, მათში შეინიშნება ბევრი საერთო, არა მარტო ლექსიკაში, არამედ სინტაქსსა და ფონოლოგიაშიც. ისევე როგორც ყველა ენა, რომლებიც ჩამოყალიბდნენ ინტენსიური ჰიბრიდიზაციის გზით, პიჯინებით მიეკუთვნებიან ანალიტიკური გრამატიკული წყობის ენებს. ახლა გადავალთ ისეთ საკითხზე, როგორიც არის საერთაშორისო და სოფლიო ენები. ენები, რომლებიც გამოიყენება სხვადასხვა სახელმწიფოების ხალხებს შორის ურთიერთობისათვის, წარმოადგენს საერთაშორისო ენებს. Lingua francasა და პიჯინებისაგან განსხვავებით, საერთაშორისო ენები არიან ეთნიკური ენები. ანუ თავისი პირველადი და ძირითადი ფუნქციით ესენი არიან ურთიერთობის საშუალებები გარკვეული ეთნოსის ფარგლებში. ესენია მშობლიური ენები მოცემული ეთნოსის ადამიანებისათვის. საერთაშორისო ურთიერთობების შუამავალი ფუნქცია ასეთი ენებისათვის არ არის პირველადი და ძირითადი, ეს არის მეორადი. კონკრეტული ენის მოხმარება საერთაშორისო ურთიერთობებში დაკავშირებულია სოციალურ ისტორიულ მიზეზებთან, უპირველეს ყოვლისა მის გავრცელებასთან სხვადასხვა სახელმწიფოში და ამ სახელმწიფოთა და მათში მცხოვრებ ხალხთა როლთან სოფლიო პოლიტიკაში, სოფლიო საინფორმაციო პროცესებში, კულტურასა და მეცნიერებაში. ისტორიის განმავლობაში საერთაშორისო ენათა შემადგენლობა იცვლებოდა. ძველ სამყაროსა და შუა საუკუნეებში საერთაშორისო ენები წარმოადგენდნენ არაიმდენად მსოფლიო, რამდენადაც რეგიონალურ ენებს. შორეული აღმოსავლეთის ხალხებისათვის ასეთი ენა იყო ვენიანი, წერილობითი ძველ ჩინური. მესოპოტამიასა და ასირიაში, რომელიც არის თანამედროვე ერაყის ტერიტორია, აკადიური, არაბულ იუდეურ სამყაროში
არამეული. აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში, ელინიზმის ეპოქაში ეს იყო ძველბერძნული, რომის იმპერიაში ლათინური. ახლო და შუა აზიაში ისლამის გავრცელებასთან ერთად არაბული და სპარსული. თანამედროვე სამყაროში წიგნის ბეჭდვა, რადიო, ტელევიზია, ინტერნეტის ქსელები ინფორმაციის ნაკადს ზრდიან ცხადია მზარდი პროგრესიით. თანამედროვე საერთაშორისო ენები ამიტომ უკვე გასულები არიან თავიანთი რეგიონების საზღვრებიდან და ხდებიან მსოფლიო, ანუ გლობალურ ენებად გადაიქცევიან. ქმნიან რა ეგრეთ წოდებულ მსოფლიო ენათა კლუბს. ესენია ყველაზე უფრო პრესტიჟული და საყოველთაოდ ცნობილი და აღიარებული ენები. ამ ენებს ყველა შეისწავლის, აღწერს, იკვლევს, პროპაგანდას უკეთებს. მათ შეისწავლიან სრულიად სხვადასხვა მიზნებით. საერთო განვითარებისათვის, როგორც უცხოური ენები ზოგადად საგანმანათლებლო სკოლებში, ტურიზმისათვის, სპეციალური ლიტერატურის საკითხავად, სხვადასხვა ენაზე მოლაპარაკე ადამიანებთან ურთიერთობებისათვის. ასეთი ენების რაოდენობა დიდი არ არის. ზოგჯერ მსოფლიო ენების კლუბს აიგივებენ გაეროს ოფიციალურ ენებთან. მათი რაოდენობა კი არის 6: ინგლისური, არაბული, ესპანური, ჩინური, რუსული, ფრანგული. არის ისეთი აზრი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩინურ ენაზე ლაპარაკობს დედამიწის მოსახლეობის 1/4-ზე მეტი, ეს ენა არ არის საკმაოდ საერთაშორისო და რომ ჩინური ეს არის ძალიან დახურული ბჭყალებში, შეგვიძლია ვთქვათ, სამყაროს ენა საიმისოთ, რომ შევიყვანოთ მსოფლიო ენების კლუბში. ხელოვნური შუამავალი ენები და ინტერლინგვისტიკა. ბიბლიური დროიდან მოყოლებული მრავალენობნება და მრავალეროვნება ბევრის მიერ აღიქმებოდა ამპარტავნების გამო ადამიანთა მოდგმისადმი მოვლენილი, როგორც მოვლენილი ღვთის წევლა. ჯერ კიდევ უძველეს დროში ნათელი, რაციონალური გონების ადამიანები ცდილობდნენ შეექმნათ დამხმარე ენები ეთნოსებს შორის ურთიერთობებისათვის. ავტორთა ჩანაფიქრის მიხედვით, თუ კი ასეთი ენა იქნება ბუნებრივ ენაზე ბევრად უფრო ლოგიკური, მას აუცილებლად მიიღებენ სამეცნიერო ურთიერთობებისათვის მრავალი ქვეყნის წარმომადგენლები. ხელოვნური ენების შექმნის პირველ მცდელობებს უკავშირებენ ევროპაში ანტიკურ ხანას. გარკვეული მონაცემების მიხედვით, პირველად ასეთი პროექტი შემოთავაზებულ იქნა ჯერ კიდევ ჩვენს ერამდე, მე-13 საუკუნეებში. სხვა მონაცემებით 120 წელს ჩვენს ერამდე, რომაელი ექიმის მიერ. დამხმარე ენების პროექტის ავტორთა შორის არის ისეთი ადამიანები, როგორიც არის არაბი შეიხი მოხიედინი, ეს არის მე-11 საუკუნე, კატალონიელი ფილოსოფოსი და ლოგიკოსი, პირველი ევროპელი არაბისტი რაიმონდ ლული, მე-14 საუკუნეები, ცნობილი უტოპისტი თომას მორი, მე-16 საუკუნეებში და თომაზო კამპანელა, მე-16 საუკუნეებში. ხორვატის სასულიერო მოღვაწე იური კრიჟანიჩი, ეს უკვე მე-17 საუკუნეა. ხელოვნური ენების პრობლემებით იყვნენ დაინტერესებული ისეთი ძალიან, ჩვენთვის უკვე ძალიან ცნობილი ადამიანების სახელები, როგორებიც არის ფრენსის ბეკონი, იან კამენსკი, რენე დეკარტი, ლეიბნიცი, ისააკ ნიუტონი. დღეისათვის ცნობილი არის ასეთი ენების დაახლოებით 1000 პროექტი. პირველი ხელოვნური ენა, რომლის რეალიზაციაც მოხდა კომუნიკაციაში, იყო ვოლაპიუკი. ყველაზე უფრო ცნობილი და წარმატებული ხელოვნურ შუამავალ ენათა შორის არის ესპერანტო, შექმნილი მე-19 საუკუნის ბოლოს 1897 წელს პოლონელი ექიმის ლუდვიგ ზამენჰოფის მიერ. ესპერანტოს გამოყენების სიადვილეს განაპირობებს მისი ორი ნიშანთვისება: ინტერნაციონალური ფუძემორფემები და გრამატიკის ლოგიკურობა. ესპერანტოს ლექსიკის უმეტეს ნაწილს შეადგენენ ის სიტყვები, რომელთაც აქვთ ევროპული კულტურის კლასიკური ენების ფუძეები: ბერძნული, ლათინური. გამოიყენება აგრეთვე სლავური და გერმანიკული ფუძეებიც, ხოლო ბოლო დროს შემოდის აგრეთვე არაინდოევროპული ელემენტებით. ესპერანტოზე შექმნილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ორიგინალური და მთარგმნელობითი ლიტერატურა,
სხვადასხვა ქვეყანაში არსებობს დაახლოებით 140 პერიოდული გამოცემა ამ ენაზე. 10 რადიო სადგური რამოდენიმე წლის წინ გადმოსცემს და შეიძლება ახლა მეტიც არის გადმოსცემს რეგულარულ პროგრამებს ესპერანტოზე. 56 ქვეყანაში არსებობს ესპერანტისტთა ეროვნული გაერთიანებები. 19 საუკუნის ბოლოდან მე-20 საუკუნის 40-იან წლებამდე ესპერანტოს შესახებ დიდი ენთუზიაზმით წერდნენ ისეთი ადამიანები, როგორებიც იყვნენ ლევ ტოლსტოი, მაქსიმ გორკი, ანრი ბარბიუსი, კონსტანტინე ცელკოვსკი. მსოფლიო რევოლუციისათვის მზადების პროცესში ტროცკის ინიციატივით ესპერანტოს ასწავლიდნენ წითელი არმიის რიგებშიც კი, ნაწილებში. თანამედროვე ეტაპზე ესპერანტოსადმი დამოკიდებულება ცოტა უფრო თავშეკავებულია. ესპერანტო იქმნებოდა ევროპელების მიერ წერილობითი ინფორმაციის ინდივიდუალური, თუ შეიძლება ასე ითქვას, კაბინეტური აღქმის გათვლით. მასობრივი კომუნიკაციის თანამედროვე საშუალებები კი, რომლებიც ორიენტირებულნი არიან ზეპირი შეტყობინებების იმიტაციასა თუ გადმოცემაზე, მაგალითად პირდაპირი ეთერი რომ ავიღოთ, ამყარებენ ბუნებრივი ენების როლს საერთაშორისო ურთიერთობებში. თუმცა ამავე დროს ადგილი აქვს ენების ხელოვნურად გამარტივებას უცხოელებისათვის, იმისათვის, რათა გაადვილდეს მისი შესწავლა და მოხმარება. ერთ-ერთი ასეთი პოპულარული პროექტი არის ჩარლზ ოგდენის მინიმიზირებული ინგლისური, რომელიც შეიცავს მხოლოდ 850 სიტყვას და გრამატიკის წესებს.